მე ვარ დემე, მე ვარ თემო, მე ვარ ლუკა. და დღეს ასე everything gaming. ხეს ჩვენ დაგაშოთ მეფე და ვეზირი. და ჩვენი დღევანდელი მეფე არის დემე. ხო, შენ და შენ აბა აუძველესა. ვაძლევი. ერთი წუთი გაგძლო. აა, პლიზ გამოყენე იმინა ფეხი დუნაზე. დუნა, აუ, დუნა. ეს ბუთხები აზრიდან 1000. რომელი დიდი თუ პატარები? დიდი. ორი ბუთხე მოგვიწიროს. და არა, თუ გინდა ეს ბუთხე. კალენეთი თვარი. აჩი მომი. და რაღაცა. აჩი მომავა. აუ. კაი, საკოლეში შედი. დაიყარა. მოხვე
მოხვედრეთ თქვენ, მოხვედრეთ. რამაძი, მაგრამ არის ჩვენ. აი შენს გურამ, გურამ, გურამ. აუ, მამი. ჩვენი და ამის გარდა კაი ხო? მე ვახლა გავაკეთოთ. შენ გეკვენ აღმატებულება რა გავაკეთოთ? რაკნა, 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 რაკნა. ეს აწია 500 მარკ. 10 ჯერ მარკ. ისე რომ მოახვეთ ლუკას. თავში აღონ. ერთი ორი აი ძეთავში ოთი ხუთი ექვსი შვიდი რვა ექვს უძე რვა ვარ მაშინ იმას ვიცავ
კარგი. ჰა, ცოტა ხანი შეესვენა. შენ არა. მე რატომ? კარგი ხო ხარო. აშენ გურამ. გურამ. ასე დიმენდა. და შენ 150. კარგი, ასე დიუმ. გამიზიო. აი, 50. და 22. 20 ჯიმანია, შენ 25. მე იმაგერ რა თქვა? შენ არა, შენ. მეფე ბძანება გინასროე და ისე ითხო, მაგ შეშენო და 5 მოგიმატე. გურამ. ხო, გურამ. ხო, დამასვენეთ და ვისა ასა ჯიმანიას. კარგი, დაიცემ. შენ დაშნევა მიცულა. იმაგერ როგორ? სა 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 ს
ორ მეფეს რატო აეწინა ამან ამდან 130 ქალაქი. თემ მეფეს ხელ ბიჭო. აუ თემ შეიძლება გააკეთოთ და რა. ჯერ შარ მათემატიკა გააკეთე 130 გაყე. შეიძლება ქამდე იმაზე. და რამდენი გაყო 130? 130. 130 ნახევარ გაარკვე და ნახევარ შენი. გაბა არა 60 გააკეთე და შენ 60 და შენ მასე ნუშობი დესის თავს ნუ ახავენებ მარტო ეს უბრალოდ აჩივი მათემატიკა მაინც გამოიანგალიშ შეისვენოს და როგორ გააკეთოს ას. მე დაგიძეო, დაგიძეო. 80 90 გააკეთე. 80. დავიღალე და ფეხები იმიტომ მოვრული. გამარჯვე. 30 დაგცა ლუკა. შეისვენ. სან დავიღალე. ხო, შენ ძეს ამან მე თქვა და მაგ. მაგრამ 30 დაგცა. ა ხო. როცა შეესწება მაგას გან იტყვის დავიღალე გააკრა მთელი ძალები ფეხს მთელი ძალები ები 4 დარჩა თუ 4 სო ამოშ ეს აჩვენ ბოლო დავალება და თემო კარგი დაიჟერე აგრამეთ ყველო ჩუნდა აი დამაჩინდა კიდე წამო აი აბაზარი აუგინ დემე ვერ ხო და ჯეკი ვაი დააგავ საწავი სადაც გინდა ვერსავო აუ ხელი და ასეთ კვინოტაზე გეჟურდობებით ნახვამდის აი